ქრისტი, მოგიმზადე 9 ქართული ძალიან მაგარი სერიალები. აქედან ჩავიფიქრე ერთი და ახლა უნდა გამოიცნო შენ 4 კითხვაში ჩემი ჩაფიქრებული სერიალი. მიდი. ძალიან მარტივად გამოვიცნობ. ნახოთ, ნახოთ. პირველი კითხვა. აბა. სერიალი, რომელიც შენ ჩაიფიქრე, ჩვენი ბავშვობის სერიალია? და შენ კითხვაზე პასუხი არის არა. არა? ესე იგი, ცხელი ძაღლი, შუა ქალაქი და ჩიფსების თაობა გამოირიცხა. გეთანხმები. სერიალი, რომელიც შენ ჩაიფიქრე, ტელევიზიაში გადიოდა? სერიალი, რომელიც მე ჩავიფიქრე, ტელევიზიაში არ გადიოდა. ანუ ჩცდ-ც და ტიფლისიც გამოირიცხა. კი ბატონო. ეს შეხვედრა როგორ კარგად მივდივარ? ძალიან კარგად მიდიხარ, მინდა გითხრა. ხო. აქედან მითხარი შენი საყვარელი სერიალი რომელია მანამდე? აქედან ჩემი საყვარელი სერიალი არის შუა ქალაქი. ძალიან მიყვარს. კომენტარებში თქვენც დაწერეთ, რომელი არის თქვენი ქართული საყვარელი სერიალი. სერიალი, რომელიც შენ ჩაიფიქრე, ახლა გადის? კი, ქრისტი, ჩემი ჩაფიქრებული სერიალი ახლაც გადის. შპს აღარ გადის, როგორც ვიცი. შპს აღარ გადის, ანუ გამოირიცხა. ასევე ღამის მონადირეებიც ცოტა ხანი არ ძალიან მაგარი სერიალია სხვათა შორის. ხო. დარჩა კეთილები და ბოლო სეზონი. ერთი კითხვა დაგრჩა, საბოლოო. ჩემი მიერ ძალიან მარტივია, რავი, აქედან გამოცდობა. სერიალი, რომელიც შენ ჩაიფიქრე, ფეხბურთს ეხება? არა, ქრისტი, ჩემი ჩაფიქრებული სერიალი ფეხბურთს არ ეხება, რა ჩეთერულ კითხვებს ასვამ რა. კარგი, მაშინ მე მოვიგე რა არის პასუხი, ჯერ ეგ მითხრა. კეთილები არის პასუხი. კეთილები არის დიახ პასუხი. იო, შენი საყვარელი სერიალი რომელია აქედან? მე ბევრი მაქვს აქედან საყვარელი სერიალი, ქრისტი.